COVID-19 outside China. The Georgian people have made it clear that they want Europe down to the integration. Მოგესალმებით, ამ დღეს კი რა და ტრადიციულად ხდებით ერთმანეთს ჩვენ ეთერში. Ეს არის გადაცემა ვემსახურები საქართველოს, მე კი მისი ავტორი და წამყვანი გიორგი წეროძე ვარ. უკრაინაში უკრაინის არმიის წარმატებული კონტრშეტევის პარალელურად რუსეთი აგრძელებს სამოქალაქო ინფრასტრუქტურის დაბომბვას. გუშინის სიმცირე 12 რაკეტა იქნა გასროლილი უკრაინის ქალაქების მიმართულებით, დაიბომბა საცხოვრებელი корпусები, რასაც 12-დან 17 ადამიანამდე დაუზუსტებელი ინფორმაციით მოყვა კვერპლი, დაშავებულია 60-ზე მეტი ადამიანი. რა ხდება ამ წუთებში უკრაინაში და როგორია ბოლო ერთი კვირის მდგომარეობა? ამას ჩვენ სტუმართან ერთად განვიხილავთ. ჩვენი სტუმარია რონდელის ფონდის მკვლევარი ზურაბ ბატიაშვილი. ბატონო ზურაბ, მოგესალმებით, მადლობა რომ გამოძებნეთ დრო ჩვენთვის. მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. Ბატონო ზურა, დავიწყოთ ბოლო 24 საათის ამბით. თქვენი ინფორმაციით რა ვითარება უკრაინის სამხრეთში და აღმოსავლეთში, როგორ მიმდინარეობს ამ ეტაპზე უკრაინული არმიის კონტრშეტევა, რომელიც რამდენიმე კვირის წინ დაიწყო? უკრაინელები წარმატებულად უტევენ და ხდება ის, რაზეც დიდი ხნის განმავლობაში ვსაუბრობდით, ვიცხოვრობდით უკრაინის, რუსეთ-უკრაინის ომს. რუსეთის ესურება ადამიანური რესურსები, მხედველობაში მაქვს განსაკუთრებით პროფესიონალი სამხედროები, რომლებიც დიდი რაოდენობით დაიხოცნენ ამ ომში და სწორედ ამიტომ გამოცხადდა ეს მობილიზაცია. ესურება ეს ადამიანური რესურსები და მათ ადგილებს ავსებს არაპროფესიონალური მობილიზებული ნაწილები, რომლებიც ძალიან მალე დავინახავთ რამდენად სუსტი არიან და რომელიც ერთად იქცევა იგივე რუსი პროფესიონალის სამხედროებისთვის. პარალელურად იზრდება უკრაინელების შემტევი ძალა, მათ შორის ადამიანური რესურსი იზრდება, გაწვრთნილი და მობილიზებული ხალხის კარგად გაწვრთნილი ნაწილების ხარჯზე და ამავე დროს სულ უფრო მეტი შეიარაღება შედის დასავლეთიდან და ეს აისახა ბრძოლის ფონზე, ეს აისახა იზიუმთან, ეს აისახა იგივე ლიმანთან, ეს აისახა ხერსონის მიმართულებით და დღეს უკვე ლუგანსკის ოლქში 7 დასახლებული პუნქტი გაათავისუფლეს უკრაინელებმა. უახლოვდებიან სვატოვეს, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი წერტილი და იქიდან იქნება შემდგომში უკვე მთელი ჩრდილოეთ ნაწილის, ლუგანსკის ოლქის ჩრდილოეთ ნაწილის გათავისუფლებისთვის გზა იქნება და ასევე ხერსონის მიმართულებითაც. უკრაინელებს აქვთ წინსვლა, ხერსონთან უფრო ნელია წინსვლა გასაგები მიზეზების გამო. იქ არის მობილიზებული ყველაზე ძლიერი გადარჩენილი სამხედრო რუსული ნაწილები, მაგრამ იქაც არის წინსვლა და ჩვენ ამ ორ მიმართულებით დავინახავთ უახლოეს დღეებში ძალზე კარგ შედეგებს უკრაინელებისთვის, დავინახავთ კიდევ უფრო მეტ გათავისუფლებულ ტერიტორიებს. ჩვენ ხედავთ, რომ ამ წარმატებული კონტრშეტევის პარალელურად რუსეთის ფედერაცია აგრძელებს უკრაინის დაბომბვას, აგრძელებს სამოქალაქო ინფრასტრუქტურის დაბომბვას. თოდი პირდაპირ ვთქვათ, ეს არის საცხოვრებელი სახლები, სადაც ცხოვრობს მშვიდობიანი მოსახლეობა და რომელიც საკმაოდაა დაშორებული ფრონტის ხაზისგან, დაშორებულია ასევე სტრატეგიული ობიექტებიდან და სამხედრო ყაზარმებიდან, მათ შორის ნახეთ ჩვენ გუშინ, თუ როგორ დაიბომბა ზაპოროჟიეში საცხოვრებელი კორპუსები, რასაც მოყვა საკმაოდ დიდი კვერპლი. რეალურად არის თუ არა ეს ქმედება საერთაშორისო სამართლის ენაზე ტერორისტული აქტი და არის თუ არა ეს ტერორისტული აქტი უკრაინის სახელმწიფოს წინააღმდეგ? რა თქმა უნდა, ეს არის ტერორი და პანიკა და შიშის დათესვის მცდელობა უკრაინის მოქალაქეებში ერთადერთი მიზნით, რომ იქნებ რამენაირად უკრაინა აიძულონ და ამ ეგრეთ წოდებულ სამშვიდობო შეთანხმებაზე მოაწერინონ ხელი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ აი ეს დაკავებული ტერიტორიები იქნებ დროებით მაინც შეინარჩუნოს რუსეთმა. მაგრამ უკრაინამ არაერთხელ დაამტკიცა, რომ მასთან
terorist ენის საუბარი და დაშინების ენის საუბარი არ გამოდის და ამას ამტკიცებს იგი უკვე წლების განმავლობაში. Არავინ იფიქროს, რომ 24 თებერვალს დაიწყო ომი, ომი დაიწყო 2014 წელს და მიმდინარეობდა წლების განმავლობაში და უკრაინა ამტკიცებდა, რომ იგი იმსახურებს იყოს დამოუკიდებელი სახელმწიფო მთელი ამ ხნის განმავლობაში და განსაკუთრებით 24 თებერვლის შემდეგ, როდესაც მთელი უკრაინელი ერი შეიკრა, თუ მანამდე იყო საუბარი იმაზე, რომ არსებობს აღმოსავლეთ და დასავლეთ უკრაინა, დღეს ყველასთვის ცხადი გახდა, რომ უკრაინა არის ერთიანი, ისეთი ერთიანი, როგორც არასდროს, და რომ მტერი რუსეთი არის და ამ საერთო მტერმა გააერთიანა ყველა უკრაინელი, მიუხედავად თავისი პოლიტიკური ორიენტაციისა. დღეს უკრაინა არის ერთიანი და ვერავით არის ეს ტერორისტული შეტევები სამოქალაქო მოსახლეობაზე ვერ შეაჩერებს უკრაინის ნებას, იყოს თავისუფალი დამოუკიდებელი სახელმწიფო, იყოს თავისუფალი ოკუპანტი რუსი ჯარისკაცებისგან და უკრაინა იბრძოლებს ბოლომდე, უკრაინა გაიმარჯვებს და უკრაინა იქნება თავისუფალი რუსი ოკუპანტებისგან. Კიდევ ერთი შანტაჟი ბატონო ზურაბ, რომელიც უკვე მეშვიდე თვეა ფაქტიურად ისმის რუსული მხრისგან, არის ბირთვული შანტაჟი. რუსული არმიის კონტროლქვეშ ამ დრომდე რჩება ერთ-ერთი უმსხვილესი ატომური ელექტროსადგური, თუ სწორად მახსოვს ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ატომური ელექტროსადგური. ამ მიმართულებით, ასე ვთქვათ, რა ბერკეტები გააჩნია საერთაშორისო საზოგადოებას, რომ მოახდინოს ოფიციალურ მოსკოვზე ზეწოლა და დაასრულებინოს 1960-ად ბირთვული შანტაჟი. არის თუ არა, ასე ვთქვათ, დიპლომატების ხელში ასეთი იარაღი და არის თუ არა საერთაშორისო სამართალში რაიმე შესაძლებელი, რომ ეს ამ ტიპის შანტაჟი მოხდეს, რომელიც არამხოლოდ უკრაინის, ასე ვთქვათ, უსაფრთხოებას ემუქრება, არამედ სრულიად ევროპის უსაფრთხოებას ემუქრება, მათ შორის ჩვენსაც. ეს შანტაჟი არ შეწყდება რუსეთის მხრიდან, იმიტომ რომ მათი გადმოსახედიდან ერთადერთი რამ არის, რაც დარჩათ მათ გამოუყენებელი. საფრთხე რეალურია და არ უნდა ვიფიქროთ, რომ ეს რაიმე ერთი თქვათ გაეროს დონით ან რაიმე განცხადების შედეგად გაჩერდება ეს საფრთხე, მაგრამ რუსეთს ძალიან კარგად აუხსნეს, თუ რა შეიძლება მოყვეს იმ შემთხვევაში, თუ მათი მუქარები გადავა რეალობაში და თუ მოხდება რაიმე სახის ბირთვულ იარაღზე ან ბირთვულ ატომურ ელექტროსადგურზე შეტევის მიტანა, ეს დააჩქარებს რუსეთის დასასრულს როგორც სახელმწიფოს, როგორც ასეთის, და ეს იქნება ძალიან მძიმე გადასატანი, შეიძლება ვერც გადაიტანოს რუსეთის სახელმწიფომ და ისე ჩამოიშალოს იმ პასუხის შედეგად, რასაც დასავლეთი გასცემს, იმიტომ რომ ბირთვული იარაღის გამოყენების უფლებას არავინ მისცემს. რუსეთი კი არა ნებისმიერი ქვეყანა რო იყოს, მას არ მისცემენ ბირთვული იარაღის გამოყენების საშუალებას, რატომ? ელემენტარული მის გამო, რომ მაშინ საერთაშორისო წესრიგი და საერთაშორისო ურთიერთობების პარადიგმა საერთოდ უნდა შეიცვალოს და მაშინ უნდა იყოს მხოლოდ ძალადობაზე დაფუძნებული საერთაშორისო ურთიერთობები. ამის საშუალებას ცივილიზებული სამყარო არავის არ მისცემს და განსაკუთრებით რუსეთს, იმიტომ რომ მაშინ ის იქცევა რუსული იმპერიალისტური პოლიტიკის ინსტრუმენტად, ეს შეიძლება იყოს ერთადერთი ინსტრუმენტად. დღეს თუ უკრაინაში გაუვიდა ხვალგაობას ბალტიის ქვეყნებში, ზეგ პოლონეთში და ასე შემდეგ, ამიტომ საერთაშორისო ურთიერთობების პარადიგმის შეცვლის საშუალებას არავინ არ მისცემს რუსეთს, რომელსაც არც მორალური ძალა, არც სამხედრო ძალა არ გააჩნია იმისთვის, რომ საკუთარი პირობები უგარნახოს ცივილიზებულ სამყაროს. კიდევ ერთი ფრონტი, რომელიც ასე ვთქვათ, ომის პარალელურად მიმდინარეობს, არის დიპლომატიური ფრონტი, სადაც მოსკოვს ფაქტიურად აღარ დარჩა მოკავშირეები, თუ არ ჩავთვლით მინსკს, ზიმბაბვეს, ნიკარაგუას და ასე ვთქვათ, რამდენიმე კვაზი სახელმწიფო. კი, რომელიც რეალურად უკვე წლებია მოსკოვის დოტაციებზე იმყოფება და სწორედ ამის სანაცვლოდ უჭერენ მხარს მოსკოვს. ჩვენ ნახეთ ასევე ევროპაში სომხეთის და აზერბაიჯანის ლიდერების შეხვედრა,
რომელიც საფრანგეთის პრეზიდენტის ასე თქვა ჩართულობით მიმდინარეობდა. Იყო თუ არა ეს შეხვედრა თუნდაც პოლიტიკური მესიჯი, რომ მოსკოვი ნელ-ნელა კარგავს თავის ძალას და გავლენას, რომელიც აქამდე ჰქონდა და უფრო კონკრეტულად თუ გაქვთ ინფორმაციები ამ შეხვედრის შემდეგ, თუ რა შედეგები დასრულდა ეს შეხვედრა, თქვით გააცნოთ მაყურებო. Ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელიც შეიძლება გადადგმული იქნას კავკასიაში სომხეთ-აზერბაიჯანული ამ ცხლობით განგზობა პროცესში და დაპირისპირებაში. ეს შეიძლება იყოს კარგი შანსი იმისთვის, რომ საბოლოოდ მშვიდობა დამყარდეს რეგიონში და ერთმანეთის საოცრად მნიშვნელოვანია. და რაც ყველაზე მთავარი არის, აქ იყო არამხოლოდ მესიჯები იმისა, რომ რუსეთის როლი შეცვლილია, არამედ კონკრეტული გადაწყვეტილება. მემხედველობაში მაქვს ის, რომ მიღებულია პრინციპული გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ჩადგება ევროკავშირის სამოქალაქო მისია. ეს ნიშნავს იმას, რომ რუსეთი, როგორც ასეთი შუამავალი უკვე აქ მთავარი აღარ არის და ევროკავშირი იქნება მთავარ როლის შემსრულებელი. ნათალია, ეს ადვილი პროცესი არ არის, სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ურთიერთობების დარეგულირება, საზღვრების აღიარება, რომელზეც ასევე პრინციპული გადაწყვეტილება იყო მიღებული ამ შეხვედრაზე. რეაქცია სატრანსპორტო კომუნიკაციების საკითხი და ვფიქრობ, რომ სატრანსპორტო კომუნიკაციების საკითხზე შესაძლებელი იქნება პროგრესის მიღწევა, თუ მხარეები ამას რეალურად მოინდომებენ და რეალურად პროგრესის მიღწევა შეეცდებიან. და ამავე დროს ძალზედ მნიშვნელოვანი იქნება საზღვრის დემარკაციის საკითხი, რომელზეც ასევე მოხდა შეთანხმება, რომ შეიქმნება საერთო კომისია, რომელიც მიმსჯელებს საზღვრის დემარკაციის საკითხებზე. ყველაზე მთავარი არის ის, რომ ყინული დაიძრა და ყველაზე მთავარი, მეორე მთავარი მომენტი ამაში არის ის, რომ რუსეთი არ მონაწილეობს ამაში და უფრო მეტი შანსია იმისა, რომ მხარეებმა შეძლონ რეალური მშვიდობის მიღწევა და შეთანხმება. თუმცა ამ პროცესების პარალელურად რამდენჯერმე განახლდა საბრძოლო მოქმედებებს, ვერ დავარქვევთ თქვათ, მაგრამ კონკრეტულ მონაკვეთებში განახლდა შეტაკებები, იყო დაპირისპირება სომეხ და აზერბაიჯანელ ჯარისკაცებს შორის და ჩვენ სამწუხაროდ ნახეთ შედეგებს, რომელიც ასევე შეიცავდა სამხედრო დანაშაულის ფაქტებს, გულისხმობ სომეხი ტყვეების დახვრეტას. ამ პროცესის პარალელურად რამდენად არის კიდევ რისკები, რომ მსგავსი შეტაკებები კონკრეტულ ლოკაციებზე გაგრძელდეს და ხომარ გულისხმობდა ბოლოს შეხვედრა იმას, რომ მსგავსი ინციდენტები მაქსიმალურად იქნას აღმოფხვილი? რა თქმა უნდა, ინციდენტების აღმოფხვა არის მთავარი მიზანი მოლაპარაკებების და ევროკავშირის სწორედ ამიტომ აგზავნის თავის სამოქალაქო კომისიას, რომ რაც შეიძლება ნაკლები იყოს შანსი იმისა, რომ მხარეებმა ერთმანეთს ცეცხლი დაუცნან. იქ არის ადგილები, სადაც რამდენიმე ათეული მეტრით არის დაშორებული მოწინააღმდეგის პოზიციები და ყოველთვის არის ასეთი საშიშროება. ამიტომ მხარეებმა უნდა გამოიჩინონ კეთილინება და მეორეც ევროკავშირის სამოქალაქო კომისიას, რაც მოუწევს რთული მისიის აღება საკუთარ თავზე, მან უნდა შეძლოს და უზრუნველყოს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმების ცხოვრებაში გატარება. იმედი ვიქონიოთ, რომ ეს მისია იქნება წარმატებული და ის, რომ რუსეთის გარეშე პირველად ფაქტიურად ცდილობენ მხარეები რეალური ნაბიჯის გადადგმას, არის მეტად იმედის მომცემი. ჩვენ დავინახეთ, რას ნიშნავს რუსული ეგრეთ წოდებული სამშვიდობოები საკუთარ თავზეც, სხვა წერტილებშიც, და რეალურად ცხოვრება მაჩვენა, რომ რუსეთის გარეშე მშვიდობა ყოველთვის რეალურია, ხოლო რუსეთის ჩარევის დროს მშვიდობა არის მხოლოდ ქაღალდზე და რეალობა არის ის, რომ ყოველთვის მოაქვს რუსეთს ტკივილი, ომი, საშინელებები და ყველა მომსწევართ ამისა სამწუხაროდ ბოლო წლის განმავლობაში, რაც ხდება უკრაინაში, თუ რას აკეთებენ რუსი სამხედროები, ჩადიან ყველგან, სადაც კი მივლენ დანაშაულის კაცობრიობის წინაშე. ჩვენ ვნახეთ ბუჩა, ჩვენ ვნახეთ მერე იზუმი, მერე ვნახეთ ლიმანი, კაცმარცის კიდე რას საშინელებები აქვს მათ ჩადენილი მარიუპოლში, როდესაც ის გათავისუფლება. ალბათ იქ ჩადენილი დანაშაულები
კიდევ უფრო მეტი იქნება სამწუხაროდ, ამიტომ რაც უფრო ნაკლები იქნება რუსეთის ჩარევა ნებისმიერ წერტილში, მით უფრო მეტი შანსია, რომ იქ დამყარდეს შვიდობა. Sura, mă uit რომ თქვენ აქტიურად დააკვირდებით, ასე ვთქვათ, ირანსაც და ზოგადად სწავლობთ ამ ქვეყანას. Da, საკმაოდ მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ირანის როლი ორივე კონფლიქტში, უკრაინის კონფლიქტშიც და ყარაბახის კონფლიქტშიც. ყარაბახის კონფლიქტში ჩვენ ვიცით თეირანის ოფიციალური პოზიცია, რაც შეეხება უკრაინას, რუსეთ-უკრაინის ომს. Ჩვენ ნახეთ, რომ ირანმა მიაწოდა რუსეთს დრონები, რომლითაც დაიბომბა უკრაინული ქალაქები, ასევე სამოქალაქო ინფრასტრუქტურის ობიექტები. Realurat, randenat, შესაძლებელია, რომ ამ მიმართულებით გააგრძელოს მოსკოვმა და თეირანმა თანამშრომლობა და სწორედ ირანი გახდეს, ასე ვთქვათ, იმ დეფიციტური იარაღის მთავარი მიმწოდებელი რუსეთისთვის, რომელსაც ახლა ფაქტიურად ვეღარ აწარმოებს მოსკოვის სხვადასხვა სანქციების გამო. ხო, აი, შეიძლება დრონებს კონკრეტულად საარტილერიო ჭურვებს მათ შორის და ასე შემდეგ. Am pactul ăsta ce ne rom, ramdenet, ciamorcenele ar susține, rodestat mas, utrevs, igive, upiloto sa pseni, aparate bis, mezubel, cu atunci când se semna, cu atunci când romelic, ukidure sancție, bis, creșim copelul, da, axleul, bis, când va loba și, da, și ton susține, azar moeb, sam, strat, am upiloto sa pseni, aparate, ca o să-i harvez de biogus. Magalitatea este un zalian hmamahalia, dar mopedicii și ei, cu samista, în Ucraina și zalian capiotism, misi hmada, merat în așa, ca orice mstova și polo, informație, biracaris, ucrainele mai greu s-au debulicat să avem în loc de bine samas, dar magalitat bolo ăsta o să și ce am luat de sute, ar fi un pilot să prenne aparatia, când am trecut medii-o Iranului. Realurat, la Irani este armoic ceva, opțeot, ca măspatul și Irani am opțion, mazar de adauția, un pilot ăsta freni aparatebim, are informația rom, gata sces, mă gram și într-un și gata rebes, se drusul izarțerea la UKFSA, ase mohta. Și cam o gdevul aparate fac, drusul izarțerea, este adeptul rebuli. Și izarțerea, da, și mă gram, rusul izarțerea, rarist, aș care ar fi trebuit să la naivă, cum este rusul, ce ați copil, iar arist. Da, site-ul Jam și Gergerovic ar fi fost mobiliar, și sunt samați, este o ligă de acces. Mă gram, ucrainele vic ar dat agdeben, am pilotul să fie în aparate, da, iranții se ar moi ceva rom, rați ar fi fost cu la perigă de acces, numit rom, asta ce știi, de bă, pilotul să fie în aparate, da, se ar moi ceva arăta și în poșii rom, რუსეთს გადაწეს და თვითონ დასჯეს უპილოტო საფრენი აპარატების გარეშე. ესეც გასათვალისწინებელი ფაქტი იქნება. ამავე დროს ის ფაქტიც გასათვალისწინებელია, რომ დასანქცირდა ის კომპანია, რომელიც ამ უპილოტო საფრენი აპარატების ტრანსპორტირებას ახდენდა უკრაინის მიმართულებით. აქ ერთ სამწუხარო მოვლენაც მოხდა, კერძოდ ის, რომ სამწუხაროდ საქართველოს საჰაერო სივრცის გამოყენებით მოხდა ამ თვითმფრინავების ირანიდან რუსეთში ჩაფრენა, რომელსაც გადაქონდა ეს უპილოტო საფრენი აპარატები, ეს კიდე ცალკე სიცოცხლე არის ჩვენი ქვეყნის და შეიძლება დამატებით სანქციებიც მიიღოთ სამწუხაროდ ამის გამო. Zura, mod daubrundet ისე უკრაინას, ჩვენ ნახეთ აფეთქება ყირიმის ფიზე, რამაც ფიდი ჩამოანგრია. Ამის შემდეგ გაჩნდა განცდა საზოგადოების ნაწილში, რომ ფიდის ჩამონგრევის პარალელურად უკრაინა აპირებდა სრულ მასშტაბიან შეტევას ხერსონზე. Თუმცა უფრო პრაგმატული ადამიანები ამბობდნენ, რომ უკრაინა არ შეუტევდა ხერსონს, გამომდინარე იქედან, რომ ხერსონი ფაქტიურად ავყაშია, ერთი მხრიდან მდინარეა, რომელზეც ფიდი დაბომბილია, ხოლო მეორე მხარეს არიან უკრაინელები. ამიტომ ამბობენ საქმეში, ასე ვთქვათ, დეტალურად ჩახედული ადამიანები, პროფესიონალები, რომ შეტევა, შემდეგი შეტევა ლუგანსკის პარალელურად იქნება სამხრეთ მიმართულებაზე, მელიტოპოლის მიმართულებაზე. რა ფიქრობ ამაზე შენ და რამდენად რეალურია, რომ ასე ვთქვათ, ახალი მიმართულებით დაიწყოს უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა კონტრშეტევა? Რა თქმა უნდა, უკრაინის შეიარაღებული ძალების საბრძოლო შესაძლებლობები, ისევე როგორც ადგილზე რუსეთის სამხედრო ძალების
კონცენტრირების ადგილები და სუსტი წერტილები ყველაზე უკეთ უკრაინის გენშტაბმა იცის და ის მიიღებს სხვადასხვა წერტილებს. Ჩვენ არ უნდა ველოდოთ აი შეცეული რო ვართ კინოებში მეორე მსოფლიო ომის დროს პირდაპირ შეტევებს ასე გაშლილი ფრონტით უკრაინელები მოქმედებენ ძალიან კარგად დასავლური მეთოდების გამოყენებით, რომელიც გულისხმობს შემოვლით გზებს და მოულოდნელ დარტყმების მიყენებას, აუზაურის და ასე ვთქვათ პანიკის დათესვას მოწინააღმდეგეში ძალიან სწრაფი დაუარებით. Ნახოთ, თუ ექნება უკრაინას ამის ფიზიკური შესაძლებლობა. Რა თქმა უნდა, ის უარს არტყვის მესამე ადგილზეც ძალზედ აქტიური მოქმედებებისთვის. Ჯერ გველოდება ლუგანსკის ოლქი და ეს აუცილებლად უახლოეს მასში დაიწყება და მოსამზადებელი სამუშაოები, რასაც უყურებთ, ფაქტიურად დასრულებისკენ მიდის და იქნება შეტევა. მაგრამ ამავე დროს ხედავთ ხერსონს. ხერსონი არის, შეიძლება ითქვას, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რატომ, იმიტომ რომ იქ არის მოყრილი, თავი აქვს მოყრილი ყველაზე ზოლის უნარი ან რუსულ სამხედრო ნაწილებს, მათ შორის არიან სპეცდანიშნულების რაზმები, გამოცდილი მებრძოლები და ეს ხერსონის დაჯგუფება თუ განადგურდა, მაშინ უკვე შეიძლება დომინოს პრინციპით ჩამოიშალოს მთელი თავდაცვა რუსული, რაც კი იქ არის შექმნილი. ნახოთ, თუ ექნება უკრაინას შესაძლებლობა, მესამე შეიძლება იყოს და მეოთხეც. მთავარი არის რა შესაძლებლობები აქვს ახლა და რა სამხედრო ნაწილების გადასროლას, კარგად მომზადებული, მოტივირებული და შეიარაღებულის გადასროლა შეძლებს ამა თუ იმ მიმართულებას. ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ამ ომს გარდა სამხედრო განზომილებისა აქვს ასევე ფსიქოლოგიური განზომილებაც და ეს ყველაზე კარგად ნახეთ შინ, როდესაც ფიბი აფეთქდა. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება აქ ისეთ ფსიქოლოგიური მომენტები. ახლა რიგით სოფლები, რომლებსაც ათავისუფლებს უკრაინა, ან გინდათ ქალაქები, იზიუმი, ლიმანი, რიგით რუს ამომრჩეველს, ობივაძელს არაფერს არ ეუბნება, მაგრამ თუ იქნება დონეცკი, თუ აქ იქნება ლუგანსკი, თუ აქ იქნება ხერსონი, ადმინისტრაციული ცენტრები ამ შემთხვევაში მსხვილი ქალაქები. რა უნდა, ამას ექნება ძალზედ დიდი გამოძახილი და ეს იქნება სიმბოლო და წერტილები, ისეთ წერტილები, რომელიც უკვე არამხოლოდ რუსეთის პოლიტიკურ ხელმძღვანელობას, არამედ რიგით რუს მოქალაქესაც აიძულებს იფიქროს რეალურად და იფიქროს იმაზე, რომ რუსეთი აგებს უკრაინაში და მაშინ ბევრი კითხვის ნიშანი გაჩნდება, როგორც რუსეთის ხელმძღვანელობის მიმართ, ისე საკუთარი თავის მიმართ, თუ მაგალითად რატო წავიდე მობილიზაციით იქ, სადაც რომი უკვე წაგებულია და რატომ გავხდეთ ზედმეტი მსხვერპლე, ხო? ასეთ შემთხვევები რუსეთის ჯარში ჰქონია. სიტუაცია ძალიან გავს 1917 წელს, როდესაც აი მობილიზებულებთან დაკავშირებით ხალხი, რომელიც უნდა წავიდეს და იბრძოლოს, ხედავთ, რომ არავითარი ეკიპირება მათ არ აქვს, არავითარი ყურადღება მათ არ აქვს. ბერჩის შემთხვევაში საჭმელი არ აქვს, უბრალოდ საკვები არ აქვს. საუბარია ზედმეტი რაიმე სახის სამედიცინო მომსახურებაზე. საერთო ჯამში არის დიდი ქაოსი და ანარქია. დავინახეთ, რომ რუსეთის სამხედრო მანქანა, რომელიც რეალურად არის უკვე ძირმომბალი, ვეღარ შეძლო ახალი ძალების სათანადო მომზადების შემდეგ გადასროლა. ის პირდაპირ ორგვარი მომზადების გარეშე აგზავნიან ადამიანებს ფრონტის ხაზზე, რომელსაც ხშირ შემთხვევაში იარაღი წარწერია ხელში. ეს გამოიწვევს ძალიან დიდ მსხვერპლს. თუ აქამდე ათეულ ათასობით იყო მსხვერპლი, თუ ეს არ გაჩერდა სხვადასხვა მიზეზთა გამო, მაგალითად მოხდა სამხედრო გადატრიალება, სხვა სახის კატაკლიზმა მოსკოვში, თუ არ გაჩერდა, ეს გამოიწვევს იმას, რომ უკვე 100,000-ობით მსხვერპლი იქნება რუსეთში, უკვე რიგით მოქალაქეებს საკუთარ თავზე იგრძნობენ რა არის ომი. განცხადები შეიცვლება ხელისუფლების მიმართ, მარტივად რომ ვთქვა. არამხოლოდ ეს შეიცვლება ადამიანების აღქმა ომისა, იმიტომ რომ აქამდე ეს იყო მაინც შორს, ეს იყო კონკრეტულად განსაზღვრული სამხედრო საქმის სპეციალისტების საქმე. ახლა ეს
პროფესიონალი სამხედროები უკვე აღარ არიან, გასაგებია 7 თვის ომის მსვლელობისას, ნახევარზე მეტი შესული ჯარისკაცების და ან დაიღუპა ან დაიჭრა ისე, რომ მათ ბრძოლის გაგრძელება აღარ შეუძლიათ. და ახლა გადადის უკვე რიგით რუსეთის მოქალაქეზე ყველაფერი და იგი საკუთარ თავზე გაიგებს რა არის რეალურად ომი. არავინ არ აფასებს უკრაინაში შეჭრას და არავინ არ აფასებს მათი მისაძაგლების ჩადენას, რომელიც არაერთხელ ჩაიდინეს და სამწუხაროდ ალბათ კიდევ ჩაიდენენ ამ ომის განმავლობაში. დიდი მადლობა ბატონ ზურა, მადლობა საინტერესო შეფასებებისთვის. მე შეგახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო რონდელის ფონდის მკვლევარი ზურა ბატიაშვილი და გადაცემის ბოლოს ტრადიციულად გაგაცნობთ უკრაინის გენერალური შტაბის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას რუსული მხარის დანაკარგების შესახებ. მას ასე 2486 ერთეული ტანკი, 5123 ჯავშან ტექნიკა, 1477 ერთეული საარტილერიო სისტემა, 348 ერთეული ზალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემა, 180 ერთეული საზენიტო საბრძოლო სისტემა, 266 ერთეული თვითმფრინავი, 295 ერთეული ვერტმფრენი, 1086 ერთეული უპილოტო საფრენი აპარატი, 247 ერთეული ფრთოსანი რაკეტა, 15 ერთეული მსურავი საშუალება, გემი და კატარღა, 3890 ერთეული მანქანა და საწვავის აუზი, 136 ერთეული სპეცტექნიკა. რაც შეეხება ცოცხალი ძალის დანაკარგებს, უკრაინის გენერალური შტაბის ინფორმაციით, 7-თვიან ომში რუსეთმა დაკარგა 62500 ჯარისკაცი. ეს არის კიდევ ერთხელ შეგახსენებთ უკრაინის გენშტაბის მიერ გავრცელებული ინფორმაცია. ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს მომავალ კვირას ზუსტად 20:00 და 30:00 დროებით. Thank you.